Ki gavagzelot pirveli maisidan khalta mimartda ojakhshi zaladobis mskhorbta datsvis samartlebrevi mekanizmi amokmedda ganakhlebuli formit. Ras nishnavs es. Ganakhlebuli formit imushavebs shemakavebeli orderi da riskebis shepasebis instrumenti imisatvis rom mskhorbli ganmeorobiti zaladobisgan uket iqos datsuli. Aseve tsulebebis mizania rom mozaladeze zemokmedeba iqos upro efektiani da saname tsulebebi zalashi shevidoda gairos khalta organizatsiis mkhardaqerit arasamtavrobo Organizația Global Rights for Women și apasă aia înțelebebiș șesabamisoba საერთაშორისო სტანდარტებთან. Detaliat am să gătim sâhla განვიხილავთ ჩვენს umreptan ertat საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის A12-ის დირექტორი გიორგი არსოშვილი და შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ოსაძე შემოგვერთნენ. Დილა მშვიდობის მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან ასეთ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროდ და პირველ რიგში თქვენ კითხავთ ბატონო Gheorghe, rășeii țoala șemac avebel ordertan dacă avșirebit romelic aris da unda iqos ertertii olazet zlieri mekanizmi mozaladis șesac aveblat. Dilam și dobis, tid mădlubas kihtit, gada cema și moțovistui stazogada tam temi ta interesebistui, simitorom nișolovania, čuen sazogadoibas, im culebe bis tau baze razec tkoen isa obret, troulat mi vaco dot informația. Rașe i cuala, șema ca obel order tanda, elektronul zedam hădolobis, data se bastan dacă avșirebit. Elektronul zedam hădoloba, și nega sa cuite sa ministro și orieta soțițlis, șemot gomidan mokmedeps, tam telian periodis camaloba și čuen covel triurat, practica și vacuri de bodit, carcol tendecieps, ta camoțoibs, dau picrobit imaze, tu როგორ გაგვეხადა უფრო მეტად ქმედითი ერთის ხრივ შემაკავებელი ორდერი და მეორე ხრივ ელექტრონული ზედამხედველობის სისტემა რომელიც და გამოიკვეთა შემდგომი გარკვეული ტენდენციები რაც ასე ვთქვათ იმ რაღაც ათეულმა შემთხვევებმა გვაჩვენა რა დროსაც ელექტრონული ზედამხედველობა იყო დაცებული გამოიკვეთა რომ ქულათა სისტემა რომელიც ჩვენ გვქონდა 2023 წლის 1 მაისამდე საჭიროებდა გარკვეულწილად გადახედვას პირობითად თუ 1 მაისამდე ელექტრონული ზედამხედველობის დაცებისთვის იყო 15 ქულა საჭირო 2023 წლის 1 მაისიდან ეს სისტემა შეიცვალა და 10 ქულის შემდგომ მაგას ავხსნი. ეხლა საზოგადოებისთვის ნათელი რომ იყოს, მსხვერპლი როდესაც მოგმართავს ჩვენ სავარაუდო ძალადობასთან დაკავშირებით, იწყება რისკის შეფასების ინსტრუმენტის მექანიზმის ამოქმედება. რას მოიცავს რისკის შეფასების ინსტრუმენტი? Არის გარკვეულწილად შედგენილი კითხვარი, რომელიც განსაზღვრავს მსხვერპლისგან მომდინარე პასუხები და გამომდინარე მოსალოდნელ რისკს. ჩვენ ყველა კითხვაზე წინასწარ პასუხობთ ეხლა. კი ბატონო, მაშინ. Ჯერ მაჩვენეთ აი ეს მოწყობილობა რომელიც აქ გაქვთ მოტანილი ბატონო გიორგი რომ აგვიღწეროთ ამისი მუშაობის პრინციპი. ეს ხელზე კეთდება და არაფერზე ხოლმე ვთქვით ესეთი ზომის მინდა აღვნიშნო რომ ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის 112-სათვისაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი ოჯახური ძალადობის პრევენცია აქედან გამომდინარე საერთაშორისო პრაქტიკის განზოგადების საფუძველზე 2020 წლიდან A12-ის ბაზაზე ფუნქციონირებს ოჯახური ძალადობის ელექტრონული მონიტორინგის ცენტრი და ამ ცენტრის ფუნქცია გახლავთ შემდეგი. მას შემდეგ, რაც მოძალადეს, დამაგრდება ეს ელექტრონული სამაჯური ქვედა კიდურზე და მას გადავცემთ ჩვენ აი ამ ტიპის მობილურის ანალოგის მოწყობილობას. ამის შემდგომ განსაზღვრავთ ჩვენ აკრძალულ ზონებს. Ანუ რადიუსზე შეუძლია. Ეს სადაც მას ეკრძალება მიახლოვა. აუ ბოდიში, რა რადიუსზე შეუძლია რაც ნათია მიკითხა თუ ასევე კონკრეტ მაგალითად ვეტყვით რომ ვაკის პარკში ვერ მიხვალ საერთოდ აი ესეთ ტერიტორიაზეც. ინდივიდუალურად ფასდება ყველა შემთხვევა, მაგრამ ძირითადად ჩვენ განსაზღვრავთ აკრძალულ ზონებად იმ ლოკაციებს, სადაც მსხვერპლი ცხოვრობს, მსხვერპლი მუშაობს. Ან სადაც ბავშვი მაგალითად სადაც დაყავს ბავშვი სკოლაში ან ბაღში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც უნდა აღინიშნოს ელექტრონული მონიტორინგის გამოყენებისათვის საჭირო არის მსხვერპლის თანხმობა ანუ მსხვერპლმა თუ არ განაცხადა თანხმობა შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერ იყენებს ელექტრონულ მონიტორინგს. დღეს რამდენ ადამიანს უკეთია ეს ელექტრონული მონიტორინგის სისტემა? Მინდა აღვნიშნო, რომ როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, 1 მაისიდან ვინაიდან შეიცვალა ქულათა სისტემა, საგრძნობი მატება გვაქვს და დღეს მდგომარეობით უკვე 8 მოძალადე არის ელექტრონული მონიტორინგის კონტროლის ქვეშ. ეს მეორე რა არის? მეორე აქვს მსხვერპლს? მეორე აქვს მსხვერპლს. ანუ პრინციპი მინდა აღვნიშნო, მეგობრებო, თუ კი მოძალადე უახლოვდება აკრძალულ ზონას,
Am შემთხვევაში პირველ რიგში 112-ის პასუხისმგებელი პირი უკავშირდება მოძალადეს და მოუწოდებს რომ დატოვოს ეს აკრძალული ზონა. Თუ კი არ ემორჩილება ამ მოწოდებას, ამ შემთხვევაში უკვე მსხვერპლს უკავშირდებით ჩვენ და ვაცნობებთ რომ გაერიდოს აღნიშნულ ტერიტორიას. Თვითონ სამაჯურთან დაკავშირებით როგორც ეძახით, ხო? ანუ ეს როგორ ანუ ადვილად მოხსნადია თუ ვილუქება თუ როგორ არის ეს ამბავი? Ესე იგი, მინდა გითხრათ რომ ეს ელექტრონული მონიტორინგის სამაჯური ქვედა კიდურზე მაგრდება, იპლომბება, ასე ვთქვათ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ნებისმიერი ზემოქმედება ან ცდელობა გადაჭრის ავტომატურად ცენტრში უზრუნველყოფს განგაში სიგნალის შემოსვლას. ანუ ეს რომ გავშოთ ვიღაცამ სადოს გადაჭრა, აი ეგრევე აფიქსირებს სისტემა ამას. წამიერად, სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში 2020 წლიდან დღემდე ერთი შემთხვევა გქონდა მხოლოდ, როდესაც მოძალადემ სადა ამ სამაჯურის გადაჭრა. და ინანა, ესე უნდა გავაკეთოთ. და ნამდვილად ინანა, იმიტომ რომ ყისერად მოხდა მისი დაკავება და პასუხისგებლობა. ერთი კითხვა მაქვს, აი ბოლომდე რო გავიდეთ ამ მონიტორინგის კუთხით. Daureket mozalades utkhait rom ganeridos territorias shemdgom ukve atqobinebt mskhvels tuki mozalade artos territorias ot tavad ganeridos da ai ra khteba tkveni mimartulebit rodis ertveba vtkva sapatrulo politsia an ai ar vitsi shemdgomina biji ra aris ro mozalade gaiqvanos adgilit an ese igi pirlive პირობის დარღვევის შემთხვევაში, როდესაც 112-ის პასუხისმგებელი პირი უკავშირდება მოძალადეს და წარუდგენს მას მოთხოვნას, რომ დატოვოს ეს კონკრეტული არეალი, თუ კი არ გვემორჩილება, ხისიერად უახლოეს სამართალდამცავ ორგანოების წარმომადგენლებს გადავცემთ ჩვენ ინფორმაციას და მოქმედება იწყება ხისიერად, რათა ხისიერად აღიკვეთოს ოჯახური ძალები. ანუ ერთი რაღაც ბარემ აქვე ვიკითხოთ, ეს რამდენად ამძიმებს და უშუალოდ დანაშაულს ამ მოხსნის მცდელობა? ანუ თუ არის დაახლოებით ემატება თვეები, წელი, თუ როგორ არის ეს? ანუ თუ ინდივიდუალური შემთხვევა არის. ორდერის ვადას ზრდის, თქვათ, აი კიდე 6 თვე ვერ გაეკარები ამ ადამიანს, თქვათ. ზოგადად შემაკავებელ ორდერთან ერთად, როდესაც წესდება ელექტრონული ზედამხედველობა, შემაკავებელ ორდერში გაიწერება კონკრეტული ვალდებულებები, რომელთა ვალდებულების დარღვევა მოძალადის მხრიდან იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას. ასე ინდივიდუალური და ხო. ბატონო გიორგი წეღარაც ახსენა ერთი შემთხვევა ქონდა, როდესაც მოძალადემ დააზიანა პირობითად ელექტრონული სამაჯური. ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ მან დაარღვია შემაკავებელი ორდერის პირობები, რაც არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი და რაც არის დანაშაული. მათ შორის მიახლოებაც პირობითად, თუ მაგალითად ინფორმირების შემდგომ, რაც 112-ის ოპერატორი როდესაც დაუკავშირდება მოძალადეს და უხსნის, რომ უნდა დატოვოს ტერიტორია და გაფრთხილებას მისცემს, თუ ის მაინც არ დატოვებს გარკვეული პერიოდის შემდგომ, ესეც შეიძლება გახდეს მსჯელობის საგანი, რამდენად დაარღვია და ჩაიდინა დანაშაული მოძალადემ. ესეთი ერთი მაგალითი პრაქტიკაში ქონია, როდესაც დაზიანების შემთხვევაში პასუხისგებაში მიგვიცია. თუმცა მიახლოებასთან დაკავშირებით ერთადერთი შემთხვევა მახსენდება, როდესაც მიახლოების, ანუ მიუახლოვდნენ ერთმანეთს, თუმცა როდესაც დაუკავშირდა ოპერატორი მოძალადეს, მან დატოვა ხო განერიდა. თუ ვარ ძალადობის მსხვერპლი და განვაცხადე და ეს ძალადობა დადასტურდა, კიდევ აი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს ჩემზე განხორციელებული ძალადობა იმისათვის, რომ კონკრეტულად ელექტრონული სამაჯური გაუკეთონ მოძალადეს? აი ქულების სისტემა ახსენეთ და ალბათ ამასთან არის კავშირი. ხაი მაგას განვავრცობ მაშინ. როდესაც ამ მსხვერპლი მოგმართავს ჩვენ, წეგან რაზეც საუბრობდით, ანუ ამ შემთხვევაში იწყება უკვე პროცედურა, რასაც ქვია რისკის შეფასება. რა დროსაც კონკრეტული კითხვები და ეს კითხვები ჩვენ რო წარმოვიდგინოთ არის მსხვერპლისთვის დასმული და ასე ვთქვათ მისი შინაგანი, ასე ვთქვათ, განცდები, მოლოდინები, რა შეიძლება არსებობდეს მსხვერპლის მხრიდან, ან მოძალადის მხრიდან, ფიქსირდება კითხვაში. კონკრეტულ კითხვას აქვს მინიჭებული ქულები. ზუსტად ცვლების შემდგომ მანამდე თუ ქონდა 3 გრადაცია, 1, 3 და 5 ქულიანი სისტემა, ჩვენ შევცვალეთ და გვაქვს მხოლოდ 3 და 5 ქულიანი სისტემები. ამდენად გარდა იმისა, რომ პირობითად ამ პირველ მაისამდე ერთქულიანი ითვლებოდა, ერთქულიანი ითვლებოდა დაბალი საფრთხე, ხო? ეს დაბალი რისკი ჩვენ აღარ გვაქვს, რისკი და მაღალი რისკი გვაქვს მხოლოდ ცვლების შემდგომ. და რაც შეეხება უშუალოდ ელექტრონული სამაჯურის გამოყენების სამართლებრივ საფუძველს, რომელიც პოლიციელს შეეძლება პირველი მაისიდან, არის 10 ქულიდან, ანუ 10 ქულა როდესაც დაგროვდება, ჩვენ უკვე გვაქვს საშუალება შევთავაზოთ მსხვერპლს ელექტრონული სამაჯურის დაწესება. თუმცა განმეორდები, რაც ბატონმა გიორგი მაგრიშა, რომ დაზარალებულის მსხვერპლის თანხმობა ელექტრონული სამაჯურის დაწესებას დაკავშირებით არის
აუცილებელი წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა რომ ეს მოძალადეს დავამაგრებთ. ყოფილა ესეთი შემთხვევა რომ აი არის ძალადობის ფაქტი და მსხვერპლი იძახის რომ კი, მაგრამ ნუ ეს არ გაუკეთეთ. ეს ყოფილა და ეს არის ტენდენცია. ანუ ეს არის სამწუხარო ტენდენციის სახე ძალიან ხშირი შემთხვევა. იცით ტენდენციაზეც მინდა რომ ვისაუბროთ თქვენ აღნიშნეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის, როდესაც რასაც ვიღებთ ჩვენ მსხვერპლისგან, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი ალბათ კითხვის დასმის სპეციფიკაც ხო რომ სწორედ დაუსვათ მას კითხვა, რაღაცა ფსიქოლოგიური განათლებაც უნდა ქონდეთ ამ ადამიანებს, რაღაცა გადამზადების კურს თუ გადიან იმისთვის რომ უფრო მარტივად ამოიცნონ ის, რასაც მსხვერპლი შესაძლოა მალავდეს სხვადასხვა მიზეზით. არაერთი ფაქტი გვსმენია ხო რომ ამბობს რომ წავიქეცი, უბრალოდ ვკამათობდით, პატრულს ამ შემთხვევაში სხვა იძახებს, მაგრამ ის მერე მალავს ამას. რა თქმა უნდა, ზოგადად გადამზადებები ჩვენ სისტემაში, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების ხარდაჭერით უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. მათ შორის, როდესაც 1 მაისამდე სანამ ამოქმედდებოდა, ჩვენ თითქმის ყველა რეგიონში პოლიციაში გავამართეთ სამუშაო შეხვედრები ტრენინგის სახით და გადავამზადეთ ერთი სხრივ ელექტრონული სამაჯურის ტექნიკურ გამოყენებაზე და მეორე სხრივ უწყვეტა წლების განმავლობაში თანამშრომლები გადიან გადამზადებას იმ ფსიქოლოგიურ მიდგომებზე, როგორ უნდა მიუდგნენ მსხვერპლს. ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტროს უმთავრესი პოლიტიკა და პრიორიტეტი არის მსხვერპლზე ორიენტირებული გარემო და მიდგომა. შესაბამისად, გამომძიებლები, როდესაც გადამზადებებს გადიან ან ჩვენი პოლიციელები, მარწესრიგის ოფიცრები, გარდა სამართლებრივი საკითხისა, ტრენინგ მოდულებში ყოველთვის ყურადღება არის გამახვილებული ფსიქოლოგიურ მიდგომებზე. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა ვახსენო, მაგ კითხვასთან მიმართებაში ჩვენ გვაქვს მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორის სამსახური, კოორდინატორები, რომლებიც არიან ფსიქოლოგები, ყოფილი სოციალური მუშაკები, მათთვის იურისტები და ეს ადამიანები არიან ზუსტად იმისთვის გადამზადებული, რომ პირობითად თუ მსხვერპლი ფიქრობს ითანამშრომლოს თუ არა გამოძიებასთან, რამდენად უნდა სამაჯურის დამაგრება, ამ დროს ჩვენ ვრთავთ კოორდინატორს, რომელიც მისთვის გასაგებ ენაზე უხსნის მსხვერპს იმ სხვადასხვა ბენეფიტებს, რაც ხო აქვს სამაჯურს. ბატონო გიორგი, ხო, სიმართლე უნდა ითქვას და ყოფილა პრობლემები თვითონ პოლიციელებთან მიმართებაში გულისხმობ, აი ნაკლები მგრძნობელობა. ძალიან კარგია, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მეშვეობით ხდება ამ ადამიანების გადამზადება, მაგრამ მე მაინტერესებს რამდენად რთული იყო ადამიანებთან მუშაობა, კონკრეტულად პოლიციელებს გულისხმობ, როდესაც ასეთ საკითხზე იყო საუბარი. ყველა ამ საზოგადოებიდან მოვდივართ და ალბათ იყო გარკვეულწილად რაღაც საკითხებთან დაკავშირებით ცოტა აგდებული დამოკიდებულებაც. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი პროექტი, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ახორციელებს, ეფუძნება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლას. სწორედ ამის შემდგომ ხდება პროექტის ინიცირება და მე ვერ დაგეთანხმდებით, ნამდვილად არ ყოფილა რაიმე ფორმით ან ირონიული დამოკიდებულება, მითუმეტეს აგდებული დამოკიდებულება ამ პროექტისადმი. არა, არა, პროექტზე ვერ ვიტყვი, მაგას მსხვერპლებს ქონიათ ის, რომ აი არ დამიჯერა, გაეცინა, ყოფილა ეს ამ შემთხვევაში ადამიანები ვართ ყველა. რა თქმა უნდა, ადამიანები ვართ, ნუ ინდივიდუალურ кейსებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია აქტიურად მუშაობს, მაგრამ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის, რომ ქიტეულმა მსხვერპლმა აუცილებლად მიიღოს ყისიერი და პროფესიონალური დახმარება თითოეული პოლიციელისაგან. ამ ხრივ მე მინდა ასევე აღვნიშნო და როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, ჩვენ ჩავატარეთ არაერთი გადამზადება ამ მიმართულებით, მაგრამ ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი კარგი მექანიზმი პოლიციასთან კომუნიკაციის, თუნდაც ოჯახური ძალადობის კონტექსტში, გახლავთ 112-ის განახლებული აპლიკაცია, რომელიც უკვე არის ხელმისაწვდომი სხვა ხუთ ენაზე და ასევე ამ აპლიკაციას აქვს სოსხილაკი და ჩატის ფუნქცია, როდესაც შეგვიძლია მხოლოდ ჩვენთან კომუნიკაცია. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო, წარმატებას გისურვებთ, ეს ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი საქმეა. უღრმესი მადლობა. ასევე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ და ამაში ქეთევან გრიგორაშვილი დაგვემხმარება ქრონიკის დროა ჩვენს ეთერში.